ბატონო რამაზ, მადლობ, რომ ინტერვიუზე დამთანხმდით. თავდაპირველად ამერიკის ხმის მსმენელს თქვენს თავს წარუდგენ. რამაზ ზურაბაშვილი არის ნიუ-იორკში ქართული თეატრის მთავარი რეჟისორი. იგი ამავე დროს არის რეჟისორი სპექტაკლისა, რომლის პრემიერაც გუშინ წინ 28 ნოემბერს შედგა. დავიწყოთ სულ თავიდან, ბატონო რამაზ, როგორ მოხვდით ამ თეატრში? თეატრის შესახებ ჩვენ მსმენელმა ზოგი რამ იცის ქალბატონი ხათუნა იოსელიისგან, მაგრამ საინტერესოა თქვენი ისტორიაც. როლში მოგესალმებით, თამარ. მე უკვე მესამე წელია რა ამერიკაში ვიმყოფები. თავდაპირველად რომ ვეთქი წარმოვიდგენდი რომ შეიძლებოდა რაღაც ესეთი მომხდარიყო, მსგავსი რომ შეფრილიყო ნიუ-იორკის ქართული თეატრი და ესე აქტიურად ჩავბოდი ამ საქმიანობაში, მაგრამ აღმოჩნდა ისე რომ შეიკრიბა დასი, რომელსაც ჰქონდა სურვილი რომ ნიუ-იორკში გაჩენილიყო ქართული თეატრი. ამასობაში მეც უკვე ვიმყოფებოდი ამერიკაში და ისე როგორც ამ სფეროში ძალიან აქტიურად ჩაბმული საქართველოში, მეც დამიკავშირდნენ და მეც ჩავალბი ამ ფერხულში და ერთიანი ძალებით მოვიცალეთ ამისთვის და ვიშრომეთ და მოკლედ გამოვით მაყურებლის წინაშე. რამაზ, მსახიობების გუნდი ვისგან შედგება და როგორ იცლით ამ დატვირთულ ყოფაში ნიუ-იორკის რიტმის და მასშტაბების მქონე ქალაქში იმისთვის, რომ რეპეტიციები გაიაროთ და თქვენი საყვარელი საქმე აკეთოთ? ეს საკმაოდ რთულია. უფრო მეტად რთულია, ვიდრე შეიძლება ამისი ახსნა. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ჩაყენებულია იმ პირობებში, რომ მე პირობებში ჩვენ მიმყოფებით, ნიუ-იორკის ცხოვრების ტემპი ძალიან ჩქარია, ძალიან მაღალია და თუ ამ ტემპს არ მიყევი, ძალიან გაგიჭირდება აქ ცხოვრება, აქ უნდა იმუშაო პარალელურად იმისთვის, რომ გადაიხადო რენტი, უნდა იმუშაო იმისთვის, რომ რაღაც საჩუქრები გააგზავნო შენ ქვეყანაში. რაღაც ძალიან ბევრი ამის გაკეთება გიჭირს, იმიტომ რომ არა გაქვს საკუთარი სახლი, არა გაქვს, ჯერ არ ახარ დამკვიდრებული, ახალი ხარ, ენა არ იცი ძალიან კარგად და მოკლედ უამრავი წინააღმდეგობები არსებობს, რომლის დაძლევაც ჩვენ გვიჭირს აქ. მაგრამ მიუხედავად ამისა, არსებობს ერთი რამ, ერთი მთავარი გასაღები, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს აღმოაჩნდა. ეს არის თეატრის უდიდესი სიყვარული, რომელიც ჩვენ გვაძლევს ძალას, რომელიც ჩვენ გვაძლევს აი ენერგიას, რომ მაინც მოახერხოთ, შეუძლებელი შეძლოთ. და მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო თითოეულ დასის წევრს, თითოეულ მსახიობს. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ქალბატონ ლია ბახტურიძეს, სირელსონს და ვიქტორ სირელსონს, რომლებმაც ითავეს, ასე ვთქვათ, და საკუთარ თავზე აიღეს ეს პასუხისგებლობა, რომ ხარში ამოუდგნენ ჩადოთ, ამოსუნ თქვათ თითოეული სისხლის წვეთი, რომ გაჩენილიყო ეს ქართული თეატრი. ვიდრე ინტერვიუს ჩამოგართვებით ფეისბუქზე, თქვენი თეატრის პროფილში შევედი და ვნახე უკანასკნელი პოსტები, სადაც ის ქართველი მაყურებელი, ვინც სპექტაკლს დაესწრო, საკუთარ შთაბეჭდილებებს გიზიარებ და წარმატებებს გისურვებ. თქვენი აზრით, რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ემიგრაციის პუბლიკისთვის თქვენი შემოქმედება და თავად თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ასეთ პუბლიკასთან მუშაობა? წინასწარ ვერ გაცვლი ამ ყველაფერს, სანამ შედეგს არ ნახავ, სანამ თვითონ უშუალოდ არ გექნება შეხება მაყურებელთან. ჩვენი მცდელობა, რაც ჩვენ გვინდოდა, რომ გვენახა, რამდენად საჭირო ვიყავით ჩვენ აქაური მაყურებლისთვის, პრინციპში სიყო ჩვენი, ასე ვთქვათ, შემართება, რომ უშუალოდ გვეგრძნო ვიყავით თუ არა საჭიროები მათთვის და შეძლებდით თუ არა მათი დაუშვათ ეს მოთხოვნები და გვეკმაყოფილებინა. და მე მგონი გავიმარჯვეთ, მე მგონი გაჩნდა იმის სურვილი, რომ ჩვენ თეატრი იყოს ძალიან აქტიური დანიშნულების მქონე. რამაზ, სპექტაკლს, რომლის პრემიერაც გუშინ წინ შედგა, სარკე ჰქვია. ვის პიესაზეა დადგმული სპექტაკლი და კონკრეტულად რა თემაზეა? პიესა დაწერა ქალბატონმა ლია ბახტურიძემ, რომელიც გახლავთ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ამავე დროს. ჩვენ ვეცადეთ ერთიანი ძალებით, რომ მოგვეგო იმ მსახიობებისთვის, რომელიც მსახიობებით ჩვენ ყავდა. ჩვენ დიდი არჩევანი არ ჰქონდა ბევრ რაღაცაზე, მაგრამ ჩვენ ჰქონდა კიდევ ერთხელ ამობ თეატრის ძალიან დიდი სიყვარული. ეს გახლავთ პიესა, რომელიც არის მართლაც აი დღევანდელი სურვილებით, ოცნებებით, სავსე შეცდომებით, სავსე გაჟღენტილი აი დღევანდელობით, რაც ჩვენ ქართველებს გვაკლია, რაც ჩვენ გვინდა და როგორც ჩვენ ცხოვრობთ. რამაზ, რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ და ხომ არ აპირებთ საქართველოში წაიღოთ თქვენი სპექტაკლები, ან თუნდაც ამერიკის ისეთ შტატებში, სადაც ქართული ემიგრაცია დიდი რაოდენობით ცხოვრობს? მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ასეთ გეგმებზე ფიქრობთ. ეს ორგანიზაციული საკითხები კიდევ უფრო დასახვეწია. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ვიქტორ სირელსონს, რომელიც როგორც არ ვიცი, აი ძალიან დიდი ძალა ვიდგას ხარში და ვაპირებ წავიდეთ სხვადასხვა შტატებშიც, რადგანაც ქართველი ემიგრანტები სხვა შტატებშიც უამრავია. შეიძლება გაჩნდეს იმის სურვილიც, რომ ბავშვებს ევროპაში წავიდეთ. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ წავიდეთ
ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სამშობლოში, ჩვენი ნამუშევრით, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის იქნება ძალიან დიდი ბედნიერება, რადგან მსახიობი, რომელმაც დატოვა სამშობლო, გვაქვს სურვილი, რომ ისევ ჩვენი პროფესიით ვიმუშაოთ და ჰქონდეს ჩვენი თეატრი. ჩვენ ნამუშევრით რომ დავბრუნდებით ჩვენ სამშობლოში, ეს იქნება ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება და თუ ეს მოხდება, შევეცდებით ჩვენ ქვეყანაში გავახალოთ ჩვენი ქართველი მაყურებელი. წარმატებებს გისურვებთ რამაც თქვენს მამულიშვილურ საქმიანობაში. იმედი მაქვს შეძლებთ და ვაშინგტონში ჩამოიტანთ თქვენ სპექტაკლს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ და დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქართველ მაყურებელს, რომელიც მოვიდა ჩვენ თეატრში და რომელიც დაგვაფასა და ესე თბილად მიგვიღო და ძალიან დიდი დაგვაჯილდო.